მშვიდობისა, თქვენ უყურებთ ნამდვილ ისტორიებს, მე ვარ თეონა გეგელია. დღეს ვილაპარაკებთ მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი ყველაზე დამაინტრიგებელი ეპიზოდის შესახებ, კერძოდ იმის შესახებ, სურდა თუ არა, უნდოდა თუ არა სტალინს ჰიტლერის მოკვლა და რას აკეთებდა ამისთვის. მადლობა ყველას, ვინც გვიყურებს, აზიარებს და იწონებს ჩვენს ვიდეოებს. მადლობა ჩვენს ძველ და ახალ გამომწერებს. თქვენი აქტიურობა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ალგორითმა რაც შეიძლება მეტ ადამიანს შესთავაზოს ჩვენი ვიდეო და ეს კი აუცილებელია არხის წინსვლის და განვითარებისთვის. ჰიტლერზე თავდასხმების ისტორია იმდენჯერ არის აღწერილი, რომ მათი რაოდენობა ისტორიკოსებსაც კი ერებათ. ერთგან ნათქვამია, რომ ეს მოხდა 59-ჯერ, სხვაგან ნახსენებია ციფრი 63. ცნობილია, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა კავშირშიც შემუშავდა ჰიტლერის ლიკვიდაციის რამდენიმე გეგმა, მაგრამ ბოლომდე არც ერთი განხორციელდა. ისტორია, რომლის შესახებაც დღეს მოგიყვებით, არ არის შესული არც ამ 59-ში და არც 63-ში. ის არსად აღურიცხავთ, ამიტომ შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ სულაც მითია. მაგრამ არსებობს ფაქტები, რომლებიც დადასტურებულია და ეჭვს არ იწვევს. შესაბამისად, არსებობენ ისტორიკოსები, რომლებიც ამ ფაქტებით და ამ ფაქტების მიღმა არსებული ვერსიებით რეალობის რეკონსტრუქციას ცდილობენ. მეც შევეცდები ამ კვლევრების კვალდაკვალ გიამბოთ მეორე მსოფლიო ომის ამ ერთ-ერთი ყველაზე დამაინტრიგებელი ეპიზოდის შესახებ. ცხადია, პირველი და მთავარი კითხვა არის ის, უნდოდა თუ არა სტალინს ჰიტლერის მოკვლა. არსებობს ერთი ფაქტი, რომელიც ამ კითხვას ირიბად პასუხობს. ზუსტად იმ დროს, როდესაც თითქოს ჰიტლერის მოკვლის ოპერაცია მზადდებოდა, რაზეც ქვემოთ გიამბობთ, რაც არის ჩვენი ასე ვთქვათ ეპიზოდის მთავარი თემა, დანამდვილებით იგეგმებოდა სხვა თავდასხმა, რომელიც სრული მარცხით დასრულდა. კერძოდ 1942 წლის 24 თებერვალს ანკარაში თავს დაესხნენ გერმანიის ელჩს თურქეთში, ფრანც ფონ პაპენს. ეს ოპერაცია მზადდებოდა დიდხანს, ანუ წინადღით არ დაგეგმილა, მაგრამ ჩავარდა. როგორც საქმის მცოდნეები ამბობენ, ჩავარდა იმის გამო, რომ შესრულება დაავალეს უხეირო ადამიანებს. აქვე ჩნდება მეორე კითხვა, რაში დასჭირდა სტალინს ფონ პაპენის მოკვლა და რატომ აარჩია ის პოტენციურ მსხვერპლად. საქმე ის არის, რომ იმ დროს ძალიან გავრცელებული იყო მოსაზრება, რომ გერმანიის ელჩი იყო ჰიტლერის ყველაზე რეალური მემკვიდრე. გამოდის, რომ სტალინს მემკვიდრის უფრო ეშინოდა, ვიდრე თავად ფიურერის. მას, როგორც ჩანს, არც თუ საფუძვლოდ ესმოდა, რომ ისეთი კაცი, როგორიც იყო ფონ პაპენი, მარტივად დაიწყებდა სეპარატულ მოლაპარაკებებს ამ ომში საბჭოთა კავშირის მოკავშირეებთან, რაც, რა თქმა უნდა, არ იყო სტალინისთვის სასურველი. და მიუხედავად იმისა, რომ ჰიტლერის მემკვიდრეზე და თავად ჰიტლერზე თავდასხმის ორგანიზება საეჭვო ერთდროულად მოემზადებინათ, მოსკოვში ფიურერის მოკვლის გეგმებზე ნამდვილად მუშაობდნენ და ეს მითი არ არის. 1951 წლის ნოემბრის ბოლოს საბჭოთა მსახიობების დიდი ჯგუფი და ამ ჯგუფიდან სულ ცოტა სამს იცნობდა მთელი საბჭოთა კავშირი, დარჩა მოსკოვის შემოგანენში, სააგარაკო დასახლება მანიხინოში და გერმანელების შესვლას დაელოდა. როდესაც დაახლოებით 10 დღეში გერმანელები ამ დასახლებიდან გაყარეს და დაიწყო სწრაფი უკანდახევა, მსახიობების ეს ჯგუფი გერმანელებს გაყვა. ჯგუფის წევრებს შორის იყო იმ პერიოდის შესანიშნავი მსახიობი, ლამაზი, ჭკვიანი, რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი, კაცი, რომელსაც დედის წყალობით და დედა საბჭოთა კავშირის დამსახურებული მსახიობი იყო, ცნობილი გვარი ჰქონდა. ეს იყო ვსევოლოდ ბლუმენტალ-ტამარი. ის, რომ ბლუმენტალი სპეციალურად ელოდებოდა გერმანელებს და ოცნებობდა მათთან ყოფნაზე, არანაირი ლეგენდა არ არის, რადგან 1942 წლის 2 თებერვალს 18 საათზე რადიო ეთერში გაისმა ბლუმენტალ-ტამარინის ხმა, რომელიც მიმართავდა საბჭოთა ხალხს ღიად ანტისაბჭოთა ტექსტით. საკუთარი თავი წარადგინა როგორც თავისუფალი რუსული რადიო და მოუწოდებდა მსმენელებს ჩაბარებულიყვნენ. კომისრები ჩამოიხრჩოთ, რადგან ვერმახტის გამარჯვება იყო გარდაუვალი.
ამ მიმართვის ტექსტი მართლაც არსებობს, ის სპეციალური დოკუმენტის სახით თან ერთვის სასამართლოს სხდომის სტენოგრამას, რომელიც 1942 წლის 27 მარტს ჩატარდა ცნობილი საბჭოთა მოსამართლის ვასილი ულრიხის თავმჯდომარეობით. всевოლოდ ბლუმენტალ-ტამარინს და კოლაბორაციონისტი მსახიობების მთელ ჯგუფს დაუსწრებლად სასჯელის სახით უმაღლესი ზომა დახვრეტა მიუსაჯეს. თავისთავად ეს ისტორია განსაკუთრებულად სენსაციური არ არის. ომის დროს ამაზე ბევრად სენსაციური ამბებიც ხდებოდა, თუმცა მას აქვს გაგრძელება და ძაღლის თავიც აქ არის დამარხული. ომამდე საბჭოთა კავშირში კულტურის სფეროს კურირებდა იმ დროის სპეცსამსახურების ერთ-ერთი გამოჩენილი წარმომადგენელი, სახელმწიფო უსაფრთხოების კომისარი ვიქტორ ილინი. ილინის თავში უცებ აეწყო გარკვეული ჯაჭვი და აქ ეხლა იწყება გვარების და სახელების ჩამონათვალი და ვეცდები რომ არ დაგაბნიოთ. ბლუმენტალ-ტამარინის ცოლი იყო მესამე ხარისხოვანი მსახიობი ინა ლაშჩილინა, რომლის ღვიძლი ძმა, ანუ ბლუმენტალის ცოლის ძმა, ლევ ლაშჩილინი, იყო მსახიობ ავგუსტა მიკლაშევსკაის შვილის მამა. მიკლაშევსკაია კი ის ქალია, რომელსაც რუსმა პოეტმა სერგეი ესენინმა მიუძღვნა თავისი საუკეთესო ლექსები სიყვარულზე. მოკლედ გამოდიოდა, რომ მიკლაშევსკაიას შვილს იგორს ყავდა მამი და ინა, რომელიც ბლუმენტალ-ტამარინთან ერთად გერმანელებთან გაიქცა. დაიწყეს იგორ მიკლაშევსკის ძებნა და აღმოჩნდა, რომ ის მუშაობდა ლენინგრადში და საზენიტო დანადგარებთან მიჰქონდა ჭურვები, ასეთი საქმე ჰქონდა. ილინი მიდის ლენინგრადში და იქიდან მოსკოვში მიჰყავს იგორ მიკლაშევსკი, როგორც ადამიანი, რომელიც მზადაა სამშობლოს ემსახუროს. თან მიკლაშევსკის კიდევ ერთი ღირსება ჰქონდა, ის იყო კრივში ლენინგრადის სამხედრო ოლქის ჩემპიონი ნახევრად მსუბუქ ზონაში. იგორი დათანხმდა, რომ სამშობლოს იმედებს არ გაუცრუებს, ეს იმედები კი უკავშირდებოდა მისი ბიძის მამიდის ქმრის გაჩუმებას, ლიკვიდაციას. რადგან ამბობენ, რომ როდესაც სტალინმა წაიკითხა ბლუმენტალ-ტამარინის რადიომიმართვის ტექსტი, თქვა, რომ გააჩუმეთო. მართლაც თქვა მან ეს თუ არა, ზუსტად არავინ იცის, მაგრამ პროცესი დაიწყო. და როგორც თქვით, იგორ მიკლაშევსკი მოსკოვში ჩაიყვანეს. ამის შემდეგ იწყება პერიოდი, სადაც ბევრი კითხვის ნიშანია. თუ კი ბელადმა ბლუმენტალ-ტამარინის გაჩუმება მოინდომა, მაშინ რატომ გაჭიანურდა იგორ მიკლაშევსკის მომზადება 10 თვემდე? დანამდვილებით ცნობილია, რომ ჯერ კიდევ 1942 წლის 25 ნოემბერს ის იყო მოსკოვში და დეკემბრის დასაწყისში შეეძლო ფრონტის ხაზის გადაკვეთა, მაგრამ ეს არ გააკეთა. ამ დროს კი მისი ბიძა ბლუმენტალ-ტამარინი გერმანელების მიერ ოკუპირებულ კიევშია. ეს ოკუპაცია 1953 წლამდე გაგრძელდა და იქიდან მაუწყებლობს რადიოთი. ამას აკეთებს მთელი 10 თვის განმავლობაში. რატომ აძლევენ მას ამდენ დროს უცნობია, თანაც ის დაინიშნა ლესია უკრაინკას სახელობის დრამატული თეატრის ხელმძღვანელად. მას არ ყავდა დაცვა. კიევი სავსე იყო პარტიზნებით და დივერსიული ჯგუფებით. ბლუმენტალი კი უსაფრთხოდ გადაადგილდება კიევში. დადგა პიესა ფრონტი, სახელწოდებით ასე იბრძვიან ისინი, რომელშიც დასცინოდა ძველ გენერალიტეტს. მოკლედ მისი მოშორება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდა და მაშინ გასაკვირია, რისთვის ამზადებდნენ მისი ცოლის ძმისშვილს 10 თვის განმავლობაში. საბოლოოდ იგორ მიკლაშევსკი საკუთარი სახელით კვეთს ფრონტის ხაზს და ბარდება ოკუპანტებს როგორც ბლუმენტალ-ტამარინის ნათესავ. ბიძა მას სიხარულით ხვდება და ასახლებს თავისთან. საინტერესოა, რომ ფრონტზე წასვლის წინ იგორ მიკლაშევსკი ეუბნება თავის დეიდას, ასევე მსახიობს ავგუსტა მიკლაშევსკაიას დას. ეს ქალი წერს ამის შესახებ თავის გამოუქვეყნებელ მემუარებში, რომლებიც რუსეთის არქივებში ინახება. მას ომში მოუკლეს 20 წლის შვილი ნატაშა და იგორი ეუბნება დეიდას, რომ მიდის საბრძოლო დავალების შესასრულებლად და ალბათ აღარც დაბრუნდება, მაგრამ აუცილებლად იძიებს შურს თავისი დეიდაშვილის ნატაშა კაჩუევსკაიას მოკვლის გამო. ნატაშა კაჩუევსკაია სპიროვა იყო ომის მონაწილე, რუსეთის ფედერაციის გმირი. ის 20 წლის იყო, როდესაც გერმანელებმა მოკლეს ფრონტზე, როდესაც ცდილობდა მათთვის კვალის არევას, მეტდად მუშაობდა ფრონტზე. ამ ყველაფრის მიუხედავად, მიკლაშევსკი არ კლავს თავის მოღალატე ბიძას და ამის ნაცვლად მიემგზავრება ბერლინში. და აქედან იწყება უკვე არადოკუმენტირებული ფაქტები. გავრცელებული ვერსიით ბერლინში ის დაეკონტაქტება საბჭოთა დაზვერვის აგენტს ოლგა ჩეხოვას. ეხლა რატომ მაინდა-მაინც ჩეხოვას? ეს ქალი არა მხოლოდ მეგობრობდა მესამე რაიხის ელიტის ოჯახებთან, არამედ იყო ჰიტლერის საყვარელი მსახიობი.
ფიურერი არ ტოვებდა მის არცერთ სპექტაკლს. ეს იყო მისთვის უბრალოდ რიტუალი. ამიტომ არსებობდა ვარაუდი, რომ ერთ-ერთ ასეთ სპექტაკლზე ჰიტლერს მოკლავ. რა თქმა უნდა, ოლგა ჩეხოვა არ აპირებდა თავად ჰიტლერის მოკლას, მას ეს უბრალოდ არ შეეძლო. ეს არც კარგად გაწვრთნილ და მომზადებულ მიკლაშევსკის არ უნდა გაეკეთებინა, იგეგმებოდა რაღაც სხვა. ზუსტად იმ დროს გერმანიაში ჩავიდა მებრძოლთა ჯგუფი იუგოსლავიიდან. არსებობს უტყუარი მტკიცებულებები იმის, რომ საბჭოთა სპეცსამსახურები სარეზერვო ვარიანტს ამზადებდა. თუკი მიკლაშევსკის დაჯგუფება ამას ვერ გააკეთებდა, ლევ კნიპერი და ეს იყო უკვე ოლგა ჩეხოვას ღვიძლი ძმა, კომპოზიტორი, საბჭოთა მცვერავი, რომელიც არავინ იცის რატომ 1953 წლის დასაწყისში აღმოჩნდა უცებ ირანში, ოფიციალური ინფორმაციით ფოლკლორული მელოდიების შესაგროვებლად, ეს კაცი და კიდევ ერთი ჯგუფი შემოვლითი გზით ბულგარეთიდან და იუგოსლავიიდან ჩავიდოდნენ ბერლინში და გადაასწვევდნენ მიკლაშევსკის მებრძოლებს. როდესაც ყველაფერი მზად იყო, პავლე სუდოპლატოვი და ვსევოლოდ მერკულოვი ბერიას მოადგილე მივიდნენ სტალინთან თანხმობის მისაღებად. სხვათა შორის სუდოპლატოვი ტროცკის მკვლელობის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორია, მასაც და მერკულოვსაც როგორც ბერიას ხალხს 1953 წელს დააპატიმრებენ, მერკულოვს მალევე დახვრეტენ, სუდოპლატოვი 15 წელს გაატარებს ციხეში. მოკლედ ეს ორი ადამიანი მიდის სტალინთან და სტალინი ოპერაციას აუქმებს. დიდი ალბათობით იმის გამო, რომ თუკი ჰიტლერს მოკლავდნენ, ნაცისტები სეპარატულ ზავს დადებდნენ ინგლისთან და ამერიკასთან საბჭოთა კავშირის მონაწილეობის გარეშე. სხვათა შორის, იმავე მიზეზით სტალინი უკმაყოფილო იყო ჰიტლერზე 1954 წლის ივლისში მომხდარი თავდასხმით. არსებობს კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც ადასტურებს, რომ ოლგა ჩეხოვა იყო საბჭოთა დაზვერვის აგენტი. სუდოპლატოვის და მერკულოვის შეტყობინებაში ნათქვამი იყო, რომ მიკლაშევსკისგან მიღებული ინფორმაციით ჰიტლერის მკვლელობა იყო ძალიან რეალური. ჰერმან გერინგის მკვლელობა კი ნამდვილად გამოვიდოდა. და ისევ ჩნდება კითხვა. გერინგის მკვლელობაზე მაინც რატომ არ წავიდნენ, რასაც ძალიან დიდი მორალური და პოლიტიკური ეფექტი ექნებოდა. ის იყო ფიურერის შემდეგ პირველი რაიხის მარშალი და ცნობილი იმით, რომ ასევე სინჯავდა ნიადაგს სეპარატული ზავისთვის. და ამ კითხვაზე მკვლევრებს აქვთ ერთადერთი პასუხი. რომ ეჭვი აუცილებლად გაჩნდებოდა ოლგა ჩეხოვას, რომელიც გერინგის ოჯახის ახლობელი იყო. მისი შენარჩუნება კი უფრო მნიშვნელოვნად ჩათვალეს, რადგან ძალიან ღირებულ აგენტად მიაჩნდათ. არსებობს კიდევ ერთი ირიბი მტკიცებულებებით დადასტურებული ვერსია, რომ ჩეხოვა იყო ერთ-ერთი, ვინც გააფრთხილა კრემლი კურსკის რკალზე შეტევის შესახებ. მაშინ, როდესაც საბჭოთა ჯარები ემზადებოდნენ შეტევის მოგერიებისთვის ველიკიე ლუკის რაიონში. ამიტომ სტალინისთვის აზრს კარგავდა ასეთი აგენტის დაკარგვა, მით უფრო რომ ომში გარდატეხა ფაქტობრივად უკვე მიღწეული იყო. მას როგორც ჩანს, ცოცხალი ჰიტლერის ხელში ჩაგდება უნდოდა. და გამოდის, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ოპერაცია სულ ტყუილად დაიგეგა. ამის შემდეგ იწყება ისევ მითები და ლეგენდები. არსებობს ვერსია, თითქოს მიკლაშევსკი ძალიან განაწყენდა ოპერაციის გადადებით, რომლისთვისაც ასე ემზადებოდა. ამის შემდეგ მან რაღაც სპეციალური დავალებები შეასრულა, სადღაც მიწისქვეშა ქარხანა ააფეთქა, იბრძოდა პარტიზნებთან ერთად, დაჭრილიც იყო. მეგობრებმა იმისთვის, რომ გადაერჩინათ, თითქოს ჩააცვეს მას გერმანელი ოფიცრის ფორმა და ჩააგდეს მატარებლიდან. 1954 წლის დეკემბერში, აქ დასახელებული ეს თარიღი დავიმახსოვროთ, იგორ მიკლაშევსკი პარიზში საუკეთესო გერმანულ ჰოსპიტალში მიიყვანეს, სადაც ექიმმა თითქოს უთხრა, რომ ის უკვე ფეხზე დააყენეს, რომ მისი მეუღლეც იპოვეს და ქალი მის სანახავად აპირებდა მისვლას, რასაც მიკლაშევსკი შოკირებული, რომ ამხელდნენ, გაიქცა. ნამდვილი კინემატოგრაფიული სიუჟეტია, ოღონდ სიუჟეტის ავტორებს ორი რამ გამორჩათ. ერთი, რომ პარიზი 1954 წლის 25 აგვისტოს გაათავისუფლეს და მეორეც, რომ მიკლაშევსკი არავის სახელს და გვარს არასდროს არ იყენებდა, მეტიც ცნობილია, რომ ის იყო მობილიზებული როგორც ჯარისკაცი და გაგზავნილი ნორმანდიაში მოკავშირეებთან ერთად საბრძოლველად, სადაც მძიმედ დაიჭრა. შემდეგ ის მართლაც იმკურნალებს გერმანულ ჰოსპიტალში და არა ფრანგულში
ბრიტანეთში გამოგონილი, არა საფრანგეთში გამოგონილი გვარით. გარდა ამისა, არსებობს ბლუმენტალ ტამარინის მიმოწერა თავის ძველ ნაცნობთან მიხეილ ჩერკაშინთან, სადაც ის წერს თუ რა მოუვიდა იგორს სინამდვილეში, რა შეემთხვა მას, როგორ იყო მობილიზებული, სად და როგორ დაჭრეს, რატომ ჰქონდა სახეზე იარები და სხვა. მიკლაშევსკიმ შესთავაზა ბიძას ბლუმენტალ ტამარინს ამერიკულ ზონაში გაქცევა. ისინი ერთად აღმოჩნდნენ ვიურტენბერგში, ქალაქ მიუზინგენში, სადაც 1945 წლის 10 მაისს ბლუმენტალ ტამარინი გაურკვეველ გარემოებებში მოკლეს. ეს გაურკვეველი გარემოებები იგორ მიკლაშევსკია, რომელმაც ბოლოს და ბოლოს მოკლა თავისი ბიძა. რატომ გააკეთა ეს? 10 მაისს ბლუმენტალ ტამარინი უნდა გადაეცათ ფილტრაციული ბანაკისთვის, რომელიც მიუზინგენიდან 3-4 კილომეტრში მდებარეობდა. და ამ ბანაკის კომენდანტი, არც მეტი, არც ნაკლები, იყო კაპიტანი სპიროვი, იგორ მიკლაშევსკის კიდევ ერთი ბიძა, მისი მოკლული დეიდაშვილის ნატაშას მამა. რთულია დაიჯერო, რომ ეს ყველაფერი შემთხვევითობაა. რაც შეეხება ოლგა ჩეხოვას, ბერლინის აღებიდან მალევე ის ჩაიყვანეს მოსკოვში, სადაც მთელი თვე კონსპირაციულ ბინაში გაატარა, მას ამარაგებდნენ პროდუქტით, ფულით, მოკლედ ყველაფრით, რაც საჭირო იყო. შემდეგ კი დაეხმარნენ გადასულიყო დასავლეთ გერმანიაში, სადაც სახის მოვლის საკუთარი პარფიუმერიული კომპანია შექმნა. აი ასეთი ისტორია ნებისმიერ მძაფრ სიუჟეტიან ფილმზე მძაფრი და დრამატული შინაარსის, რომელშიც მე-20 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი ინტრიგა უცნაურად დაუკავშირდა მთელი ოჯახის ბედისწერას და ვინ იცის, ასე ვთქვათ, რამდენი მსგავს საინტერესო ამბავს ინახავს კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დამანგრეველი ომის ქრონიკა. გვიანბეთ ისტორიები, რომლებიც თქვენ გაგიგიათ, მოგწერეთ კომენტარებში, მოგეწონათ თუ არა დღევანდელი ეპიზოდი და აუცილებლად გამოიწერეთ ნამდვილი ისტორიები. ნახვამდის.